საქართველოს პარლამენტმა საშემოდგომო სესიის ფორმატში მუშაობა დაიწყო. ბიუროს ხდომაზე ის საკითხები განიხილეს, რომლებზეც სესიაზე იმსჯელებენ. უახლოეს პლენარულ ხდომებზე დეპუტატებმა სამ კანონზე საქართველოს პრეზიდენტის მიერ დადებული ვეტო უნდა დაძლიონ. სესია 4 სექტემბრიდან გაიმართება. სამი ვეტო გვაქვს კულტურული მემკვიდრეობის შესახებ კანონში ცვლილებებთან დაკავშირებით, უმაღლესი განათლების და სასოფლო-სამეურნეო მიწების სტატუსის შეცვლასთან დაკავშირებით კანონებს ბატონო პრეზიდენტმა დაადო ვეტო. ჩვენ გვაქვს კანონის იმპერატიული მოთხოვნა, რომ ამ სასესიო კვირაში უნდა განვიხილოთ ეს სამივე ვეტო. ამიტომ ვფიქრობ, რომ ხვალინდელი დილის ბიუროს ხდომაზე გადაწყდება თუ რომელ დღეს იქნება ვეტოს საკითხის განხილვა. ვფიქრობ, საპარლამენტო უმრავლესობა დაძლევს ამ ვეტოებსაც ისე როგორც არაერთი სხვა ვეტო დაუძლევია საქართველოს პრეზიდენტის. იპოთეკური სესხებით დაზარალებული მოქალაქეები ხელისუფლებას წინასაარჩევნო პერიოდში აღებულ ვალდებულებებს ახსენებენ და მათი შესრულებისკენ მოუწოდებენ. მორიგი აქცია დღეს პარლამენტის წინ გაიმართა. დაზარალებულები ახალი კანონის მიღებას ითხოვენ, რომელიც დაბალპროცენტიანი სესხების გაცემას და გამოსახლების შეჩერებას ითვალისწინებს. პარლამენტმა აღნიშნული საკითხი პირველი მოსმენით მიიღო, მეორე მოსმენა საშემოდგომო სესიაზე გაიმართა. შეჩერება, პარალელურად დაბალპროცენტიანი გრძელვადიანი სესხები, რათა გადარჩეს ქართული ოჯახები განადგურებას, გაყიდვას, უცხო ჯიშის შემოსვლას. არ შეიძლება ასე ჩვენ მთავრობას არაფერს არ ვთხოვთ განსაკუთრებულს, გვინდა ისევ და ისევ დაბალპროცენტიანი სესხები. აქტივი რაღაცა გასაკეთებელი. შეიქმნას უნდა სპეციალური ფონდი, ფონდში უნდა მოძიებული იქნას გარე და შიგა ინვესტიციები, მე ერთ-ერთ ბანკს უნდა მოელაპარაკოს სახელმწიფო და უნდა გასცეს დაბალპროცენტიანი გრძელვადიანი კრედიტები. ეს არის ერთადერთი გამოსავალი ამ სიტუაციაში. მეორე მოსმენა იგეგმება ამ საკითხს. გამოსახლების შეჩერება არ არის გამოსავალი. აუცილებლად უნდა გაიცეს დაბალპროცენტიანი გრძელვადიანი კრედიტები. მთავრობამ გამოთქვა განსხვავებული პოზიციები და საბჭოში დააფიქსირა თავისი უარყოფითი დამოკიდებულება ამ ინიციატივის მიმართ. პირველი მოსმენა შედგა და გადაწყვეტილა პირველი მოსმენის პრინციპების დონეზე პარლამენტის მიერ მიღებულია. ახლა ბიუროს გადასაწყვეტია, როდის იქნება მეორე და მესამე მოსმენა. ინიციატორებს გვაქვს ესეთი პოზიცია, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და უნდა გაკეთდეს და მთავრობა ამბობს, რომ ეს არის მომზადებელი ინიციატივა. პარლამენტის შენობის წინ პატიმართა მშობლების აქციაც გაიმართა. ისინი 266 და 262 მუხლების ამნისტიას მოითხოვენ. აღნიშნული მუხლები ნარკოტიკების მოხმარება, გასაღებას და საზღვრის უკანონო გადაკვეთას ეხება. პატიმართა ახლობლები ხელისუფლებისგან პირობის შესრულებას, მსჯავრდებულების გათავისუფლებას ითხოვენ. აღნიშნული მუხლებით საქართველოში 1000-მდე პატიმარია გასამართლებული. იყო კანონმდებლებისთვის, რომ მათ მიერ გაჟღერებული ის პირობა, რომელიც ამნისტიის კანონით მიიღეს და 13 მუხლი პირადად მაგისთვის შეიქმნა, რომ 260 და 262 მუხლებით მსჯავრდებულები მთლიანად უნდა ყოფილიყვნენ განთავისუფლებული, ეს პირობა იყო უხეშად დარღვეული. დააგროვდა სერიოზული უარყოფითი ემოცია, დააგროვდა აგრესია, იმედგაცრუება პატიმრებში და ანუ მათი მხრიდან უკვე რადიკალური ზომები იქნება განხორციელებული. ამაში გულისხმობ იმას, რომ ერთი კვირის მანძილზე თუ არ იქნება კონკრეტულად რამე ნაბიჯები გადადგმული, აუცილებლად ისინი იწყებენ უადო შიმშილს. მეოთხე კურსის სტუდენტი იყო დედა. ესე ჩაუდვეს წამალი. ხო და მიესწრეს დედა 8 წელი და 3 თვე. ბავშვი ესე შიმშილობს ეხლა. კალაპოტიდან ამომიგდეს საზიზღრებმა, გლებმა, ხორებმა. ასეთი მდგომარეობა გვაქვს, ბებია განწარებული, ბებია ჩხოროტოდან ჩამოვედი. 20 წელი აქვს ტამოჟნის. ვითომ ტამოჟნიაზე გადმოვიდა და დაიჭირეს ტამოჟნიაზე. სინამდვილეში აყვანილია ფეროში. ფეროში ტამოჟნია ჯერჯერობით არ არსებობს. ქუთაისში დევნილთა პრობლემების გაცნობის მიზნით სასწავლეთ საქართველოში მცხოვრებელ ტოლვილთა ყრილობა გაიმართა. შეხვედრა აფხაზეთიდან დევნილთა კავშირის ინიციატივით შედგა. აღნიშნული ორგანიზაცია საქართველოში 5 თვის წინ დაარსდა. ორგანიზაციის ხელმძღვანელის განცხადებით, ისინი დევნილთა პრობლემების აბუჯლიანად შესწავლას და ხელისუფლებამდე მიტანას გეგმავენ. ჩვენი ამოცანები და მიზნები ეს არის დევნილთა ყოფაცხოვრების პირობების გაუმჯობესებაზე ფიქრი, მაგრამ ჩვენ ამის მექანიზმები არასამთავრობო ორგანიზაციას არ გაგვაჩნია, მაგრამ ჩვენ შევპირით, რომ ჩვენ შევისწავლით და ეს მოფიქრებული გვაქვს, როგორ მართოთ ეს სიტუაცია, მუდმივად გვეცოდინება მონიტორინგს განვახორციელებთ თითოეული ოჯახის მდგომარეობაზე და ამ ყველაფერს მივიტანთ მთავრობის შესაბამის სტრუქტურასთან. მე ვნახე ადამიანები, რომლებიც დღესაც გარავში ცხოვრობენ. მორიდებულები რო არიან და მოფიქრებულად რო არ აკეთებენ და თავდასხმაზე რო არ მიდიან, გაიგეთ? ამ ადამიანებს უნდა ეშველოს. 4 წელ ნახევარში ბილით
პრობლემა არ იქნება დევნილების მთლიანად საქართველოში, მაგრამ არიან ადამიანები დღესვე საჭიროებენ დახმარებას. ამ ადამიანებს აუცილებლად უნდა დაეხმაროთ. დევნილთა უმთავრესი პრობლემა საცხოვრებელი სახლების არ ქონა უმუშევრობა და დაბალი სოციალური ფონია. აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული პირები ხელისუფლებისგან ყურადღებას მოითხოვენ. არ ამიღია არც დახმარება, არც კომპენსაცია, არც ბინა, არც არაფერი. ვითხოვ ბინას ქუთაისში თუ მომცემენ. 5 სული ვართ ოჯახში. თუ რამეს დამეხმარება, გაუსაზრის პირობებში ვცხოვრობ წყალტუბოში. უმუშევრობის პრობლემა საერთოდ ასაკოვნები არავინ არსად არ მოქმედებს, არსად არაა მიღება. არის ტუალეტი პატარა. ახალგაზრდები რომ არა ვართ ერთი. მე ბინების მიხედვით, მთავრობა აკმაყოფილებს ბინებით, მაგრამ ბინების ფარტი არის ძალიან პატარა. 4 სულ ადამიანს აძლევენ 2 ოთახიანს, მაგრამ 2 ოთახიანი საძინებელია ერთი, ზალა ერთი. როგორ მოთავსდება 4 ადამიანი 2 ოთახიან ბინაში? აფხაზეთიდან დევნილთა კავშირი იძულებით გადაადგილებული პირთა პრობლემების გაცნობა საქართველოს ყველა რეგიონში გეგმავს. ქართველი რეჟისორისა და პირველი ქართული დოკუმენტური ფილმის ავტორის ძეგლი ქუთაისს დაუბრუნდა. ვასილ ამაშუკელის მონუმენტი ისევ კინო საქართველოს მიმდებარე ტერიტორიაზე განთავსდა. სამომავლოდ ის ახალ ელემენტებს შეიძენს, დამონტაჟდება, განათება, ასევე მოხდება რეჟისორის მიერ გადაღებული კადრების ჩვენება. როდესაც ეს ძეგლი დავდგით 26 მაისს, აღენიშნა კიდევაც, რომ მოგვიანებით ძეგლში უნდა ჩამონტაჟებული იყო სპეციალური მოწყობილობა, სადაც იქნებოდა ნაჩვენების კადრები, რომელიც რეალურად გადაიღო 1912 წელს ვასილ ამაშუკელმა. გარდა ამისა, ეს ტერიტორია იყო მოსაპირკეთებელი, საჭირო იყო ფილაქენანის დაგება, ასევე დენის წყაროს მოყვანა ძეგლამდე და ამიტომ დროებით ძეგლი იყო აღებული თავისი ჩვეული ადგილიდან და დღეს დაუბრუნდა უკვე თავის ადგილს. ძეგლი საბოლოო იერსახესღებულობს და ყველა ქუთაისელს ახსოვს დავაყენეთ ძეგლი, ისეთ ფორს-მაჟორში მოგვიწია დაყენება, არ იყო საფარი დამთავრებული, როგორც მოგეხსენებათ შენობაზე რეკონსტრუქცია ხდება. ამ წუთში ვაყენებთ უკვე კაბელებს, რაშიც მე განათებების კაბელები არის გათვალისწინებული და არის კიდე კაბელი, რომელშიც შიგნით მოწყობილობა დგება, სადაც გამოჩნდება აკაკის მოგზაურობის კადრები. საზოგადოებრივი განვითარების ასოციაცია 21-მ და ჩეხურმა არასამთავრობო ორგანიზაციამ ადამიანი გაჭირვებაში ადგილობრივი თვითმმართველობებისა და საინიციატივო ჯგუფების წარმომადგენლებისათვის 4-დღიანი სემინარი ჩაატარა. ტრენინგის ძირითადი თემა სამოქალაქო საზოგადოების განვითარება, სექტორებს შორის თანამშრომლობა, ახალგაზრდული ინიციატივები და სტრატეგიული დაგეგმარება იყო. ამ ბანაკის მთავარი მიზანი არის ვასწავლოთ თანამშრომლობა დაინტერესებულ მხარეებს, რათა მათ შეძლონ თავიანთ მუნიციპალიტეტებში აქტიური მოქალაქეობის ხელშეწყობა და ახალგაზრდების აქტიური ჩართვა საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდებისათვის ამ პროექტში მონაწილეობა. ისინი კარგი მმართველობის ჩამოყალიბებაში დიდ გამოცდილებას იღებენ. ჩეხეთის რესპუბლიკა და მთავრობა მხარს უჭერს ანალოგიური პროექტების განხორციელებას საქართველოში. სემინარში მონაწილეობა ქუთაისის, ტყიბულის, თერჯოლის, ზესტაფონის, სამტრედიის, წყალტუბოს, ხონისა და ლანჩხუთის 20 წარმომადგენელმა მიიღო. 4 დღის განმავლობაში მათ ინფორმაცია სამოქალაქო საზოგადოების შესახებ მიიღეს. ასევე პრაქტიკული მაგალითები და მეთოდები შეისწავლეს. ძალიან დატვირთული 4 დღე გქონდა, დღე რომლის დროსაც გავცვალეთ აზრები, გავიზიარეთ ერთმანეთის გამოცდილებები და მე ვფიქრობ მომავალში არავითარ შემთხვევაში ესეთ თემებს და ლექციებს არ დიდი მადლობა ორგანიზაციას ადამიანი გაჭირვებაში. ტრენინგის მასალა იყო ძალიან საინტერესო ფორმით მოწოდებული ტრენინგის მონაწილეებისთვის, იმიტომ რომ ყველა ასაკობრივი ჯგუფი არის ჩართული და მე ვფიქრობ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. ჩვენ მე პირადად ჩემ მუნიციპალიტეტში დაბრუნების შემდეგ და ზოგადად ამ ორგანიზაციაში ნამდვილად დავნერგავ იმ სიახლეს, რაც შევიძინე ტრენინგის ფარგლებში. ჩართული ვარ ძალიან საინტერესო სწავლებებში, ვირგებ სხვადასხვა ამპლუებს, მოქალაქეების როლში ვარ, მთავრობის როლში ვარ, იგივე სამართალდამცველები, მედია და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, როლი შეუძლია ითამაშოს ამ ტრენინგებმა სამოქალაქო საზოგადოების შექმნის თვალსაზრისით. ყოველი დღის ბოლოს მონაწილეებისათვის შესაბამის თემატიკაზე დოკუმენტური ფილმების ჩვენება იმართებოდა. სულ ნაჩვენები იქნა 3 ფილმი: ბელორუსული გაკვეთილები, ადამიანი, რომელიც ხეებს რგავდა და ჟირაფი წვიმაში. 4-დღიანი ტრენინგი 31 აგვისტოს დაიწყო და დღეს დასრულდა. დანიის საერთაშორისო ორგანიზაცია საქართველოსთან თანამშრომლობას აგრძელებს და საფეხბურთო კლუბებს შესაბამისი ინვენტარით ასაჩუქრებს. პროგრამის ფარგლებში ნომერ 94 სასპორტო სკოლაში შეკრებულ ნორჩ სპორტსმენებს სასპორტო სკოლების გაერთიანების ხელმძღვანელმა და ფეხბურთის ფედერაციის წარმომადგენლებმა ფორმები დაურიგეს. დანიის საერთაშორისო
პროგრამა არის ბავშვთა სახალისო ფეხბურთის, უკვე 11 წელია საქართველოში ტარდება და ყველაფერს ამას რა თქმა უნდა აფინანსებენ ძირითადად ისინი, მაგრამ ამაში მონაწილეობას ღებულობს აგრეთვე ფეხბურთის ფედერაცია, სპორტის დეპარტამენტი, სპორტის სამინისტრო უпроსორად და ამათი მონაწილეობით არის ეს ყველაფერი, რაც არის ახლა რაც ტარდება. საქართველოში ტარდება 12 ქალაქში. ითვალისწინებს არა მარტო ფორმებისა და ბურთების ეკიპირების გადმოცემას, არამედ ვარჯიშების ჩატარებას და იმ პირველი საწყისების გადმოცემას, რაც დღეს საერთაშორისო ნორმებით მიღებულია. ეს ძალიან მისაღებია ბავშვებისათვის, იმიტომ რომ ისინი ერთიანდებიან დიდ საერთო ოჯახს, საერთაშორისო ოჯახში და ამის შემდეგ შეიძლება იყოს ის ეტაპი, როცა შეიძლება მივაღწიოთ თვითონ ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას, უფრო დიდი პროექტებზე გასვლას. საფეხბურთო კლუბებსა და არა მარტო სპორტის ამ სახეობის წარმომადგენლებისთვის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ყოველთვის ფორმებისა და ინვენტარის შეძენა. ასევე არ არსებობს მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა. შესაძლოა პროგრამის ფარგლებში საფეხბურთო კლუბებს კიდევ სხვა სახის დახმარება გაეციოს. სპორტსმენებმა დღეს ახალი ფორმებით ივარჯიშეს. გადმოეცათ კეპკები, მაისურები, სამაჯურები და საბოლოოდ ფინალში იქნება დიპლომები, რადგან მიიღეს მონაწილეობა იმის დამადასტურებლად. საქართველოში მაინც განვითარებული არ არის ქალთა ფეხბურთი და ყველას გონია, რომ არ შეიძლება ქალი იყოს ფეხბურთში ჩართული და ჩვენ მოუწოდეთ თითოეულ ადამიანს, რომ გოგონაც შეიძლება იყოს აქ ჩართული. დანიის საერთაშორისო პროგრამა საქართველოს მასშტაბით ყოველწლიურად ხორციელდება. მონაწილეობა შეზღუდულია, თუმცა ქუთაისის ნომერ 94 სასპორტო სკოლა პროგრამაში როგორც წელს, ასევე მომავალშიც არის ჩასმული.